ესე კლუმაყლის პლანტაცია სახეობა ჩესტერია 5 წელია უკვე ამით ვართ დაკავებული დავიწყეთ ძალიან მცირე რაოდენობით თანდისთან გავამრავლეთ დღეისათვის ფაქტიურად 5 გექტარზე გვაქვს საგექტრო მოსავლიანობა არის 10-12 ტონა ჩვენ უკვე 8 ტონა მივიღეთ ამას არანაირი ეკალი არ აქვს ერთი მარცვლის ზომა ველურისა დაახლოებით 3-4 გრამია, აქ 12 გრამია. შაქრიანობამ შეადგინა 12%. გავიტანეთ ბაზარში. ბაზარმა არაჩვეულებრივად მიიღო საკმაოდ სოლიდურ თანხაში გავყიდეთ. შემდეგ კიდე ცოტა დაუმატეთ, ცოტა და ბოლოს მივედით იქამდე, რომ ეს შემოსავლიანია. საკმაოდ სერიოზული პროდუქტია, საკმაოდ სერიოზული დაინტერესება მსოფლიო ბაზარზე. რაოდენობას თუ გავზრდით, ჩვენ გვეყოლება სოლიდური შემსყიდველი კლიენტი, ასე ვთქვათ. მინიმალური რაოდენობა უნდა 100 ტონა. ევროპის ბაზარი არის 500 მილიონიანი ბაზარი, რომელსაც სერიოზული ფულიც აქვს და იციან რა უნდა ჭამონ. ამის დაკარგვა არ შეიძლება. ყველამ ერთად უნდა ვეცადოთ. ჰა, 2 წელია. გავიტა, გვეხვეწებიან, გაიტანეთ პროდუქტი. აქედან ჩვენ არანაირ გადასახადს არ ვეხდით. ვაკეთებ ხილის საშრობს. USAID-ის პროექტით ვართ $47,000 გრანტი, დანარჩენი მშენებლობის სახით ჩვენ მივიღეთ 1%-იანი IAP კრედიტი. განსაკუთრებით აქცენტი გაკეთებული იმის დამიხედვით, რა მოთხოვნილება არის. არის მოთხოვნილება ქლიავის ჭირზე, არის მოთხოვნილება ხურმაზე. გვინდათ მაყვალიც გამოვაშროთ. იყოს პროდუქტი ხარისხიანი და განამდვილად გაუყიდავი არ დაგვრჩება.